თქვენ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. გავრცელდა ხმები, რომ თქვენ თანამდებობა დატოვეთ. თუ შეიძლება არა სწორია, არა სწორი. ეს ინფორმაციაც რო არის? ლილით თორმეტ საათზე ბატონმა საკრებულოს თავჯარ კახაბერ ციმიტიამ მოიწვია საკრებულოს დაგვიბარა თანამშრომლები, აპარატის თანამშრომლები, ცენტრის დირექტორები და თვითონ საკრებულოს წევრები, ამ ბიუროს წევრები და ოფიციალური განცხადება გააკეთა გადადგომის შესახებ. საკრებულოს თავმჯდომარემ მოიწვია ბიურო, მთელი აპარატი და განუცხადა ამის შესახებ, ვადასტურებ მე ამ ინფორმაციას. ახლა მიმდინარეობს პროცედურული საკითხები უფლებამოსილების გადაცემის თაობაზე, რომელიც იურიდიულად გადაეცემა თავმჯდომარის მოადგილეს. ამასთანავე ამ საკრებულოს წევრებმა მიმართეს საკრებულოს თავმჯდომარეს მოთხოვნით, რომ მოიწვიოს რიგგარე შესვდომა როდის მოიწვევა რიგგარე შეცდომა, უახლოეს დღეებში იქნება ცნობილი. ადასტურებთ თუ არა გამგებელმა დაწერა განცხადება თანამდებობის დატოვებასთან დაკავშირებით? გამგებელმა გაგვიცხადა ჩვენ თანამშრომლებს, რომ დღეს დაწერს განცხადებას წასვლის თაობაზე თავისი შესახებ. ჯერ დაწერილი არაა განცხადება? ამ ეტაპზე არ ქონდა დაწერილი და დღის ბოლომდე დაწერს განცხადებას წასვლის შესახებ.